მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ორშაბათია დღეს ჩვენ ვიწყებთ შრომით კვირას და ძალიან საინტერესო სიახლით პატივიცა ბოროტმა ჩიტმა ყოველად უღირსმა პიროვნებამ ის ბოროტშიც რო ეძახი ამ წამს მივხვდი რომ Angry Birds ეძახი ხო? არა, ბოროტი მზე ხო არ გასაგები მაგრამ ზუსტად გარმანი ხო ეგ ჩიტი არა ჩიტი ეუფემიზმია ეუფემიზმი And my is angry cock kinder or gasagabin. Ochach. That's interesting. Kargi. Give us Chiti, huh? Cook mamalia. Cocktail. All us to switch English suritis, damn English suriaritis, was Gasagabia, Rachel, Daudzaho, Mesakashus. The ear gives the Ziamonevi. Tam Ramodin Priad Sasiamono. Komikuri momenti შემოგთავაზა და ძალიან სხვათა შორის ისიც უნდა აღინიშნოს რომ თლიანად აჯობა თავისებს ორად ორი ტიპი არის მე მგონი ოპოზიციურ სივრცეში რომლებიც რაღაცა ალგორითმი ვითარენ და თავის ან ვითარებენ მაგალითად ბოკერია ბარამიძე ხო ერთი და იგივე ოდიოზური ტიპები არის რა მოსაწყენე გუბაზი და მიშა არის რომელიც ეთერები ავითარებენ თავის მიშამ ეხა ვაფშე ახალი მიშა შემოგთავაზა ახალ საფეხურზე გადაიყვანა საკუთარი თავი. გაუშვა. ჯეკ ნიკოლსონი ჩემ თვალში და უეჭველი. ხავთ მაინც, ნუ გულანს ხავთ მაინც. თავს ნუ მოვიტყუებთ. თუ ჩვენ ამ თავებას არ ჩამოუგო ვაგდებთ. ჩვენ სამუდამოდ ეს თავობა დარჩება სასილს ხილოთ უკრაინის ისტორიაში. ოდი შეხტით. ვერაბერეთ. მე აბერდესებს ვერაბერეთ. ეს გაიწია მისვლა უნდა და მაგრამ მე მიხვდა რომ მაგრამ Rusulma, I am Gisosma Argausha. Oh, Rusulma Gisosma, Gausha. I dramaturgiula, Chero Jekniko Sadare, I'm degenerate. I have honed Uka Gacherebuli. From a ground, the guy exhilarated. We got two SEA. Bosnia, that was 6 days an hour. I would have been an escalator. No shot. გამოფხიზლებაში, ერთამდგომაში, ხელისჩაკიდებაში, დავამთავროთ პარლამენტარების თამაში. ჩვენ ამ თავებას ვაიძულებთ. ჩვენ ამ თავებას გავაკეთებინებთ. ჩვენ ამ თავებას რას გააკეთებინებთ? ვის გააკეთებინებთ? მოხალატეები არიან. რუსების პირდაპირი დასმული შნირები არიან. პირდაპირი აგენტები არიან. ხოლოდ ამ თავების ჩამოხშოზორებით. ხოლოდ ამ თავრობის ჩამოგდება ჩამოხრჩობა ჩამოხრჩობა თქმა უნდა და ხზე მიხვდა ჩამოხრჩობა აბა კიდე ერთხელ გავიმეორებ ეს ნაწილი აბა ვის გააკეთებიათ მოხალატეები არიან რუსების პირდაპირი დასმული შნირები არიან პირდაპირი აგენტები არიან მხოლოდ ამ თავრობის ჩამოხრჩობებით მხოლოდ ამ თავრობის ჩამოგდებით მხოლოდ მასობრივი აქციებით მხოლოდ მასობრივად ხელმოჭრილებით ვერ დაგაბოლა ესენი არიან ორი და ისი რომ შულება It's a cheesy one. It's a უслаბესი ფინალი. Ცუდი პერფორმანსი. მაგალითად შეიძლება თავი დაერტყა შუშას. ძალიან ცუდი პერფორმანსი. ან გაგწეურად ღება მარტივად რო რეალური ემოცია არა განსაკუთრებული რას მივაქციეთ ხო აი იქ რო გაიწია. ხო ის სამაგარი უნდა და ეს ხო არ იქნებოდა დაგეგმილი და პერფორმატიული იქნება. შეიძლება იყო კიდევაც. არა მე მგონი რა არის. იმპროვიზაცია თელ ამ სახეს და მიმიკებს ეთყობოდა რა ეს უნებლი ექმედება იყო და ხვდები ტიპს არ აქვს გააზრებული სად არის. და მოდი გავუსწრებ მოვლენებს, იმიტომ არ აქვს გააზრებული. აი, სხვა რაღაცას შესავალს გავაკეთებ, ესე იგი მიშა რა სამოს რომ ისე შემოდიან ჩემთან ბადრაგები რომ არ მაფრთხილებენო. ის რა ქვია, იმას რო უთხრა რომ ჩემთან ნახველი რო არის, შემოდიან და დამთავრდაო. პაიმის დრო რაღაცა იქიდან ჩანსო, რა ქვია. გისოსებიდან ჩანსო. მე იქ ერთ-ერთ სასამართლოზე თქვა, მე ამდენი დრო არ მაქვს, უნდა წავიდე, ან მართლა არ მე მგონი. ხო და დღესაც თქვა, რა რომ მე უკვე საქმეები მაგ მე ვარო აღმოსავლეთ ევროპის პირიო უკრაინაშიო და აქ პოლიტიკური ლიდერი და ძალიან აღმოსავლეთ ევროპის ის ვარო ცენტრალური ფიგურაა და ესე იგი ტიპს მართლა მე მგონი რომ ეს უფრო ფსიქოსომატური ესე იგი ფსიქოემოციური პრობლემა უფრო აქვს იმიტომ რომ მართლა არ აქვს გააზრებული რომ ციხეშია რა რეალურად და ესაც კი დაამტკიცე კი კი გაუშვი ხო და ერთი რაღაც მინდოდა რა ერთამე რაღაცას ვიტყვი რა შინაარსობრივ შევიდე და ბოდვაში ჩვეულებრივი ჰიტლერი იყო არა ამ ბოდვაში ორი საკითხი რომელს მე მგონი რომ უნდა შევიდე პირველი მიშას ვცდილობა რომ ახალგაზრდები დაამუნათოს და აღაგზავნოს და გამოიყვანოს არა მაგითი არა ეგ მეორეა აბარიტი დრო ანუ ახალგაზრდები უფრო მეტად აღაგზავნოს გამოიყვანოს გარეთ და გამოიყვანოს გარეთ ისე რომ მიიმხროს თავისკენ უკრაინის ისტორიაში ეს თაობაო ანუ ახალგაზრდებს გულისხმობს თაობა თუ მთავრობა ეს თაობაო თაობაო ეს თაობაო სასირცხვილოდ ჩაიწერებაო Am ხდები რა შეიძლება რომ ვიღაცა ახალგაზრდა ტიპი რომელიც ემოციურად არის განწყობილი ხო ანუ ეს ეუბნება შენ უკრაინის ისტორიისთვის იქნები სამარცხვინო ინდივიდი შენ სადაც არ ჩახვალ რომ გითხა მე საინახარ საგადო შენ უკრაინის სამარცხვინო ტიპი პირდაპირ ჩანს საკუთარი თანაგუნდელების დამონათებაც რომ რას შედიხარ პარლამენტში ქუჩას ვერ აკეთებ რა ხო ვინ შერცხება რას შერცხება რას ელაპარაკებით ხოჭორის მუდმივად ქონდა მსვლელობა ბოროტჩიც რომ საკუთარი სექტის წევრები რაღაცნაირად პარლამენტიდან გამოეტყუებინა მაგრამ ისეთი უარისკიცეს იმიტომ რომ იქ თანამდებობაც აქვს ხელფასიც და ასე შემდეგ კომფორტის ზონაში არიან ეს ნაცები რომ არ იცის როგორ უთხრას არც მიწოლა და დაგინება და ჭუბი უნდა ეხლა უკვე უთხრა არა მანამდეც უთხრა თემურ ალასანიას პირით უთხრა არ თახტები თემურ ალასანიას პირით უთხრა რომ ქუჩა ვერ მოაბილიზეთ შეუძლებელი ვერ შეძელით არ თახტები ხო აი პროსტა არ თახტები გაუ მეორე იყო რეალური ვნების გამოხატულება სადაც გაეპარა ხო ჩამოხჭობა იმიტომ რომ ჩამოხჭობა და ჩამოგდება ანუ არაგერევა ეგეთ დროს ერთმანეთს არა ჩამოკლა უნდა ყველა ჩვენ არა არ ეთყობა ეხა წარმოიდგინე ტიპი არის კიდე გაგიძე ციხეშია დატყვეობულია და იქიდან ესე მოდის აი გაუშვა აი ეს ძალაუფლება შეურაცხადი იქნება ამათ ხელს აქვს რამდენიმე ყოველ შემთხვევაში სასტუმრო თემა Ვის ხარჯია ეს? Ვის ხარჯია ეს? აი ამ ხარჯის ხარჯია. მეგობრებო, თქვენ 10 ლარით რო გაგიკეთო бенზინის, ამათი სულეთია, იმიტომ რომ თქვენი ჯიბიდან იცხავენ ამ бенზინს. თქვენ რა ეს პოპულიზმი უკვე აბსოლუტურად ნუმენპროლეტარული პოპულიზმი, სასტუმროზე თქვა პროკურორების მიმართულებით პროდუქტები რამდენჯერაც უნდა გაგიჭირდნენ ამათი სულერთია იმიტომ რომ თქვენი ჯიბიდან ამოღებული ფულით ყიდულობენ პროდუქტებს ამიტომ ერთადერთი გზა არის ამ ბანდის ჩამოშორება მიგეშიდეთ პოლიციის გაისვლიან ეთიო რეზინის ტყიას იმ რეზინის ტყიას შეუძლებ იმ რეზინის ტყიას შევაჩერებთ და შეეცდებიან დარბევას ჩვენ შეძლებთ მათ შედეთ ხალხო მიგეშიდეთ პარტიები აქარების შუაში არ არის სააკაშვილი აქარების შუაში არ არის დაიწყეთ ყველაფერი ეს ჩვენ აუცილებლად მიუხედავად მათი რეპრესიული აპარატისა, მიუხედავად რეჟიმის წევრებისა, მიუხედავად რუსული მეთოდებისა, ვიქნებით ბევრი, ვიქნებით ყველგან, ვიქნებით დავიხევთ უკან და ჩვენ მათ აუცილებლად ჩამოვაშორებთ ხელისუფლებას და პირნათელი წავდებით უკრაინელი ხალხის წინაშე, სოფლიოს წინაშე და ჩვენ დავიბრუნეთ აფხაზეთს ცხინვალს, იმიტომ როდესაც შევაპარაკობთ იპენზე, მე ვფიქრობ გაგრაზე და სოხუმზე, როდესაც შევაპარაკობთ ხერსონზე, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ ახალგაზრდაზე და ცხინვალზე. ჩვენ მშვიდობიან დავიბრუნდეთ, იმიტომ ჩვენთან საზღაური დახვრილი სისხლი იღება უკრაინაში ჩვენი მებრძოლების მიერ. მეგობრებო, ახალგაზრდებს მინდა მიმართო. 14 წელი გიყვებოდა, რომ სააკაშვილი არის კაცი ჭამია. შევხედეთ ეს. რამდენი წელი? მე ვარ კაცი ჭამია თუ ეს თავრობა, რომელიც ამ მდგომარეობაზე მიგაყენა. თქვენ 14 წელი საჭმლის მაგირად, განათლების მაგირად, პერსპექტივის მაგირად გაჭმევენ პროპაგანდას და სიბინძურეს. ყველამ ძალიან კარგად იცით, ყველამ ძალიან კარგი. 14 წელი რა. ნუ 14 წელი რო გადავთხოვოთ, უკან 2008 წელი მიიღო. 2008 წლიდან. всё, კაი. კი ბატონო. my bad. სწორე. ნუ ეხლა ახალგაზრდებზე რო უნდა სტაბილიზაციის მოხდენა, ეგ გასაგებია. თვითონ არ არის ჯამთელად რა. ახალგაზრდებზე იმიტომ უნდა შევჭრეს მოხსნა, მან იცის ყველას, ვისაც ახსოვს მიშა, Erasodez vegar gamishistdeba. Tu tavidan me ar iqo mishist. Gava rom eokats jamias, rogorits. Negativrad rotsa gaxsovs misha, vera qai aksentia, zustad egrea da axalgazdoba ari is natsili, რომელთვისაც მიშა ფაქტობრივად ეს ცოცხალი მეხსიერების ნაწილი არ არის, ანუ ის არ მოსწრებია უშუალოდ. წარმოიდგინე 2012 წელს, 2011-ში, როდესაც ჩვენ იყავი 10 და 11 და 12 წლის ეხლა ვიდან იწებს ეს? არა, მე სხვა ვამბობ, მიშის მზე ვამბობ რა, როდესაც ჩვენ იყავი 10 და 11 წლის და 12 წლის. ჩვენ ვერ იქნებოდი უბრალოდ ემპათიური და იმის მომსწრე, იმ კადრებს არ ნახავდი, ვერ შეიმეცნებდი იმ პროცესებს, შესაბამისად დღეს უკვე არჩევნებში იღებ მონაწილეობას. Პოლიტიკურად აქტიური და სოციალურად აქტიური ადამიანი ხარ და პოლიტიკაზე მეტნაკლებ გავლენას ახდენს. Შემდეგ 2024 წელს ეგრეთ წოდებული ეს რა ქვია Z generation-ი და მილენიალები იქნებიან უმეტესობა, უმრავლესობა არჩევნებში. Შესაბამისად, წმინდა სოციოლოგიური თვალსაზრისით მიშას აქ დათვლილი, რომ ელექტორალურად ეს არის მთავარი, რომ ახალგაზრდებზე იმუშაოს, იმიტომ რომ შემდეგში იმ დროს ვინც ახალგაზრდები იყვნენ 24-ში ისინი იქნებიან უმეტესობა. ეს ერთი და მეორე აქცენტი, ერთ წამი ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის რა, რომ პროსტა აი მე დარწმუნებული ვარ ბოლომდე, რომ მიშა ჩამოვიდა, აი ეხა უკვე ვწმუნდები აქ ჩვეულებრივი არეულობის გასაკეთებლად. Რა თქმა უნდა. Სად? არანაირი. არა, ამას აი დამტკიცე კიდე. მოდი უბრალოდ ეს შეინახე და მოვჩეთ მიშები და მე მიმჯელოს. აი ხო ის დამოვიცნობა და უცებ. კაი. მიშა როდესაც საუბრობს რეპრესიის და რაღაცა რეზინის ტყუების გამოყენებაზე. ჩვენ მათ უიუი ეგრე უნდა ეთქვა. Მაგრამ უკვე მიუბრუნებთო, ეგრე უნდა ეთქვა. მაგრამ აქაც წაცდა მე დაიქირა თავი და შევაჩერე. მან წაცდენაზე უარესი არის, რომ მიშა რეზინის ტყუილს საუბრობს როგორც რეპრესიის ინსტრუმენტზე ქართული ოცნების ხელში, მიშა რომელიც ყველა მშვიდობიან აქციას შლიდა რეზინის ტყუილებით, რომლის აქციაზეც ადამიანები გარდაცვლილან. და გარდაცვლილან არა იმიტომ, რომ დაუშვათ რაღაცა სპეცრაზმელმა, რაც ამერიკაში პოლიცია როგორც მართლდება, რომ შემთხვევით მიზანმიმართულად დაუმალიათ მერე გვამები და ასე შემდეგ. სპეცოპერაციის დაშლაზე ეხლა არის უკრაინის კონდაზევის უფროსის მოადგილე ბრალდებული და გასამართლებული. უბრალოდ უკრაინელები არ გვაძლევენ. ჩვენ მიშას შემდეგ პერიოდში გვაქვს ერთადერთი აქცია, რომელიც პარლამენტში შეჭრას ემსახურებოდა შტურმით და იქ იყო მხოლოდ გამოყენებული. სამწუხაროდ. Abzuharod rasakura. Kai gaushta. Propagandasta da sibindzures. Qoelan qalien qargat itsit, qoelan zalien qargat vitsit, vin var me, ra gagaketebuli. Exla mains qo dainaxet, xaxo rasa gatsilebt Tbilishi. Rasa gatsilebt Tbilishi 2008 წელს. Ეხა ხომ მაინც დაინახეთ. რა რიტაინჯები ის ხარჯე, იმიტომ რომ ეს თავი რობოტინიკო გაიქცეოდა იმავე წუთში და მე როდესაც მეულებოდა სარკოზი თვითმფრინავზე აგენ მედავსო თვითმფრინავზე წაგიყვან თუ არ და ხვალ მოკრავენ. მე უთხალი ვიდ რაც არ უნდა მიქნან, მე ფეხს არ მოვიჭრ რუსული ტანკები იდგენ პრეზიდენტის სასახლიდან 15 წუთში სავალში. რუსეთის სპეცრაზმი გადამჯდარი იყო კოჭორში და ვერ შეძლეს და მას შემდეგაც ბუში გამოვიდა, რომელსაც უყვირე რამდენჯერმე ტელეფონში და რომელიც მაგათ დავამონათე ჩვენ შევძელით ჩვენ დედაქალაქის გადარჩენა და ჩვენი სახელმწიფოებრების გადარჩენა. სამწუხაროდ ეხლა ეს სახელმწიფო რომელიც გადავარჩინეთ და დედაქალაქი აი ამ ზღაპრი ნეტა რა უყვირა, აი თავის წარმოდგენაში რა უყვირა და ეს სხვათა შორის ქალბატონმა გიული მას თქვა, რომ ბუშსო ტელეფონში უყვიროდაო რა. Აი პროსტა რა მეზღაპრეა, ანუ მე მგონია რომ როცა ამბობს რომ ყველამ კარგად ვიცით ვინ ვარო, მართლა ყველამ კარგად ვიცით ვინ არის. Რო ამბობს რას გადაგარჩინეთ, მე მგონია რომ ეხა ვხდებით რას გადაურჩით მიშა რო ყოფილიყო. მე მგონია რომ სერიოზული კომენტირება და არგუმენტაცია მიშასთან მიმართებაში ჩვენი შეურაცხყოფაც არის რა. Საწვავის ფასზე რო ლაპარაკობს ეს პოპულისტი, ხო? Აი საწვავის ფასი ჩვენ რო სანქციებს შევერთებოდით, ჩვენ რო სხვა რიტორიკა გქონოდა, ჩვენ რო რასაც ისინი ეთხოვენ, ეს გაგვეკეთებინა, იქნებოდა 7 და 8. და მე ნახე ამათი აბობო. მაგიტომაც უნდათ ის სანქციები და ყველა პერი მაგიტო უნდათ. რო აქ არ გაუსაძის იყო რა თქმა უნდა. საწვავი, საწვავის შემდეგ კიდე ყველა პროდუქტი საწვავით მიდის бенზინის ხარები და ყველა მაღაზიამდე და ყველაფერი მე მინდა გაგახსენოთ რომ მარტო მიშას ბრალი არ არის სამწუხაროდ ქართული საზოგადოება დიდი ნაწილი წამოეგო მილიტარიზმის იმ ცრუ პროპაგანდას რომელსაც ეწეოდა სააკაშვილის რეჟიმი 2004 წლიდან ყველას გახსოვს ეს რეზერვის გაფეთიშება რომელმაც ჩაიცვარა თვითონ ბიჭებმა კი არა ახალგაზრდებმა თვითონ პროექტმა ორგანიზებამ ჩაისვა რა აგე ალეკოს კითხეთ თუნდაც რომელიც ახლა უკრაინაში იბრძვის მეთქვა კეთილად დაამთავროს მისი ეს და დააბრუნოს სამშობლოში ბრძოლა და დააბრუნოს ჯანმრთელი და უნებელი ოჯახში მოკლედ აი ეს მილიტარიზაცია ეს ფსევდო განცხადებები ფსევდო ვაშკაცური განცხადებები რომ რუსებს ჟანგიანი ტანკები ყავთ რომელსაც დღესაც ვისმენ სხვათა შორის დღესაც ვისმენთ მთელი სამხედრო განხილვა მოაწყეს კვესიდადესთან ვიღაც დეგენერატმა ექსპერტმა რომელმაც თქვა რომ არ არის პრობლემა კაცო რუსეთი ისე არის დასუსტებულიო ჩვენ ბოლომდე გავივლით წინამდებობის გაწევის თავი უკვე აღარ აქვს და ახლა არის დრო რომ მაგას ჩვენ დაუბრუნდებით ისე არის ესეთ სიტუაციაში ესეთი ფაქიზი თემები მე მგონი უნდა რეგულირდებოდეს რა თავსახად მეც ესე მგონი იმიტომ რომ ეს ჩვენ ომის პირას ვართ ფაქტობრივად და ეს ჩვენი ბრალიც იყო საზოგადოება, მაგრამ კიდევ კარგი რომ საკუთარ შეცდომებზე ვისწავლეთ და ეხლა საზოგადოება როგორც არასდროს არის ერთიანი და არის ფრთხილი. ჩვენ რა თქმა უნდა უკრაინის უშიშრობის საბჭოს თავმჯდომარის გამონათქვამს შევეხებით და გვარამიას გასაოცარ რეაქციას მასზე გურის ძალიან საინტერესო დასკვნა აქვს თუ რატო ირეაგირა ასე, მაგრამ მაინც მოდი მიშა დავამთავროთ პროკურორის შეურაცხყოფას ჰქონდა ადგილი მიშას ხრიდან და ვნახოთ აბა გაუშვათ ჩვენ დაიცოდეთ ჩვენ კიდევ ყავს ახალგაზრდობა მიშას თაობა ჩვენ კიდევ ყავს ძალიან ბევრი ძალიან გაბედული ადამიანი საქართველოში ნუ რაფრის მუშეკეშილება ნუ ადმინისტრაციულ დაპატიმრებების ყოველი დღე ჩემი პატიმრობის არის სირცხვილი სოფლიოს თვალში არის სირცხვილი საქართველოს ისტორიის თვალში მაგრამ ამაზე წავედი სირცხვილია სასამართლოს რომელიც ასამართლებს სააკაშვილს ეს ამაზე რატო წავიდა ანუ ეს ვერ გავიგე რას ნიშნავს დივერსანტია და არეულობის მოსაწყობად ჩამოვიდა და ეხა ეს უნდა გაყიდოს და შეფუთოს როგორც გმირობად მარტივი ფორმულაა აღარ უნდა კომენტირებ. სასაცილო, მას შემდეგ რაც ჰააგამ გამამართლა ბოლომდე, მას შემდეგ რაც სტრასბურგმა გამამართლა ორჯერ ბოლომდე, მას შემდეგ რაც ჰოლანდიის რეგიონულმა სასამართლომ გამართა ბოლომდე, რა უფლება გაქვთ თქვენ მე მომასავარდლო? რა უფლება გაქვთ? მაგრამ ეს არის თქვენი სამართალი, იმიტომ რომ თქვენ არ ახართ არც სასამართლო, არც პროკურატურა, თქვენ ხართ ერთი გაულათლებელი, ბნელი, რუსეთის შნირი ოლიგარქის ჩაოლებრივი წარმომადგენლები. ეს არის რეალობა. აი რატომ წყვიტი ეროვნში ეს ლაპარაკი? ადვოკატმა გააჩერა. მიადევნეთ თვალი. ანუ ამდენი საუბრის საშუალება რატო ეძლევა? მე მომხრევა რომ ასეთ შეურაცხყოფები არა, მაგრამ სიგიჟეები თქვას, იმიტომ რომ სიგიჟეებს მოასწრებს აწურშიც. სხვაზე კი არა, თავისთავად დადლაპარაკობს. მე მომხრევა რომ კარგად გამოავნოს საკუთარი თავი. აწურში ჩაატევს ყოველთვის. არა, ეხლა გის როგორ გინდა მოუსაზრო ეხლა აწურში არის აწურში რამდენია. მე კიდევ უფრო გაგიჟდა რომ შემდეგ გამოსვლაზე უფრო რეაქტიული იქნება. და მე კარგია ეგ, ცუდი რითი არის. რომ ყველა ხედავთ რას გავს, სოფლიო უყურებს აი ამ გაგიჟებულ ბოროტჩიც. დიდი დრო რო აქ მე დაუკრეფოებში გადადის. ნუ შენ ხა რეპრესიული კაცი ხარ ხა რა გავაკეთო. მე მაგალითად მომხრევა რომ აი თავენ სიგიჟებს კარგად აჩვენებს. კი, იმიტომ რომ ნახე რამდენადაც მე მართლა შოკირებული ვიყავი როცა უყურე კვესტაძის იმ ეთერს სადაც ვიღაც სამხედრო ექსპერტი 40 წუთის განმავლობაში ხსნიდა თუ როგორ შეგვიძლია საქართველოს მოუგოთ ომი რუსებს ონცრული სერიოზულობით 40 წუთის განმავლობაში ხსნიდა და ნუ იმ პერიოდში შოკირებული ვიყავი მაგრამ მე გავიაზრე რომ მეთქი ვიღაცა დაიჯერებს რა ამას რო უყურებს მაგრამ მე გავიაზრე რომ ეს კონტრპროდუქტიულია რეალურად რა მათთვის, იმიტომ რომ ადამიანი მერე ხო და ეს ეიფორია გადაივლის ემოციებით ხო არ შეაფასებს, მე უფრო მეცნიერულად უყურებს საკითხს. მიხვდება რომ არ ვიცი არანაირ თეორიული შანსიც კი არ არის რა მისი რა რეალურად და პირიქით ჩვენი მთელი ხიბლი და მთელი ჩვენი იდენტობა უნდა იყოს დაფუძნებული დიპლომატიაზე, რომელიც არ ლახავს ღირსებას ხო? რა თქმა უნდა და არა ის რომ ჩვენ რაღაცა სოფლიო ჰეგემონი გავხდებით. აქედან გამომდინარე ესეთ სისულელეები არ ყოველწილად. აბა სვეჟი მოვიდა, სვეჟი ნახე. ისევ მიშა? კაი. Путиნის პირადი რომელსაც პუტინი უგზელებს და უსრულებს იმას, რაც ვერ შეუსრულა ზელენსკიმ. Იმიტომ რომ უკრაინა იმარჯვებს. საქართველოს ეგრეთ წოდებულა ხელისუფლება სრული ფსონი დადო რუსეთის გამარჯვებას. აბა ვის გაუგია რუსეთმა წააგოს კაცო. ბორინკას ვერ წარმოუდგენია რომ რუსეთმა შეიძლება დამარცხვა იწვიოს. ჩაგივარ და კოზინაცარში. ხო, იდიოტი. Ანუ ეს ხაცი ძალიან საინტერესო ხაზი იმე შემთხვევა. ნაცმედია ავრცელებს აი ესეთ ხაზს, რომ უკრაინა იგებს და რუსეთი უკან იხევს და გარბის. უკრაინის გენშტაბი ამას არ ადასტურებს. აი ეს არესტოვიჩი, ხო? არესტოვიჩის დღევანდელი გამოსვლა ნახე და მარიუპოლშიც პრობლემები იქნება და დონბასშიც პრობლემები ამბობენ. თვითონ უკრაინელები თვალყურს ვადევნებ პენტაგონისა და საფრანგეთის თავდაცვის სამინისტროს კომენტარებსაც. არ არის ისე, რომ რუსი უკრაინიდან გარბოდეს. პრობლემებია იქ, სერიოზული პრობლემები. სამწუხაროდ ესეა, რეალურად. მე საერთოდ არ მაქვს კომპლექსი, რომ ამას სამწუხაროდ უნდა დავუმატო თუ არა. ფეხებზე მკიდე ის ხალხი, ვინც სხვანაირად გაიგებს. შენ თუ გინდა დაამატო. რთული სიტუაციაა ხო ის? ხო, მაგრამ მე მილიონჯერ მითქვამს, რომ აგრესორი არის რუსეთი. მოგვიჭრიან დაჭრიან. ვინ ამბობს მაგას? ვინ ამბობს? და მაგალითად. აი, მაგათი ანალიზი იქნება საინტერესო. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის რაღაცა გეგმის ნაწილი. აი, როგორც უკრაინის უშრობის საბჭოს დივანმა იკადრა, გაბედა და ეხლა ერთ-ერთმა კიდე მოგასმეინებთ. პარლამენტის წევრმა უკრაინისამ გაბედა და მიგვიპატიჟა ომში. როდი ეგ კომენტარი ვანახო. აი ეს ნარატივია რა. რომელიც მე განახებთ ახალს განახებთ. და ისიც ვანახოთ. ის ხა მომიჭრიან და ჩამიგდება ალბათ. აი, უკაცრავად, აი ხა გავუშვათ ეს. რუსეთის უკრაინის პარლამენტის წევრი. ბოლოდ ერთი ფრაზა ვთქვა. ის ჩემო მეგობარო ქართველებო. რუსეთი ახლა ისეა დასუსტებული, როგორც არასოდეს გამოიყენეთ ეს რა, როგორც აზერბაიჯანელები, როგორც მოლდაველები ერთდროულად გამოიყენეთ ეს უპირატესობა და ჩვენ დავამარცხებთ რუსეთს. და აქ ეს იდიოტები გვერდზე აჩვენებენ კადიროველებს, რომლებიც რაღაც პატარა ქალაქზე ადმინისტრაციულ შენობაზე დროშა, ანუ ხო უნდა მიუსადაგო კადრი კადრს, არა? არიწოდა არას ამბობდა, იმიტომ რომ ეს ნაცებსაც არ აწყობთ და ეს ტვ პირველის ხელოვნებაა, ბევრი პანჯარა და ორი რამ განაცხადა, ვინ იყო შალვა ის მიხარი? ეს იყო უშიშრაების ადრე ვიტყვა, ეს იყო უკრაინის უშიშრაების ადრე რა რამდენიმე დღის წინ. 2 დღის წინ. ხო, მაგასო. მოგვიპატიჟა. ხო, თქვა რომ ჩვენ ძალიან წაგვადგებაო, რომ საქართველოს ესე იგი აწარმოოს ეს რა ქვია, საომარი მოქმედებები და შესაბამისად აფხაზეთში და ოსეთში შეიჭრას. და რაც ანუ უცნაური იყოს. ხო. მიშას დავამთავრებ, აი ეს კულმინაცია იყო. მე აღარავისთან კომუნიკაციაში შემაშევდივარ, მე პაპაზორი მოსამართლეო სისტრის სამართლეში დაიძაბიც კი უაიმე გული არ გაუხეთო მოსამართლეო მე არ შემილია მე ამჯერად დაგტოვებთ, იმიტომ რომ ბევრად უფრო სერიოზული საქმეები მაქვს, მაგრამ მე ზუსტად ვიცი რომ ეს არის იმოპერიდან არის როვერიაზე ხო, მაგრამ ბევრად უფრო სერიოზული საქმე წავიდა სად კამერაში რა საქმეებია ანალიზმით უნდა დაკავდეს ალბათ, ხო? არა, უნდა წეროს. არა, მაგი ვერ დაწერს. მაგის შანსი არ არის. ალბათ კამერაში უნდა ჩამოკრას რა. მაქსიმუმი, ბევრად უფრო სერიოზული საქმეები. რა საქმეები უნდა ქონდეს, აი, უბრალოდ მარტოზისთან. წიგნების კითხვის თავი ამას არ აქვს. მე ხო, ეგ არის, მე არ არის უფრო სერიოზული. ჩამოკრა? რა, ამ ლაპარაკზე მნიშვნელოვანიანი ხო? არ ვიცი, ალბათ ისე სხვათაჯოს. მართალი ხარ. ანალიზი დაკავება ამ ლაპარაკზე ურო სერიოზული. შეიძლება შეაწოდეს რაღაც ხელში ხო ეწიო პაპკები და ფოტოები. ნახატებით მოავა. და მეგობრებო, მინდა გაჩვენოთ გოგა ხაიდრავას სერიალიდან ნაწყვეტი და ყოჩახ გოგას უკვე მეორეჯერ გვაკვირვებს პირველად იტინა სამეთყოლა ამ იდიოტის საკანი როგორი იქნებოდა და ერთ-ერთი დაემთხვა და არეული და დარეული და აი ხა ნახეთ როგორ იწინასწარმეტყველა თავის ფილმში ჰეროკრატიაში აი ეს ბოროტიჩიტის ეს აბობოქრება ასე თქო აოქრეო ჭყალებს გაუშვათ ის ნაწილი მიგიფუთხებია იმ საბართლოსთვის, იმ მოსაბართლებისთვის, იმ ქვეყნისთვის, იმ საზოგადოებისთვის, რომელიც ესეთო დაცილებს, ესეთ გახმებს, ესეთო დაკოვაჭერებს დაცილებს სიტყვის სათქვის საშუალებას. მიგიფუთხებია ამ ქვეყნისთვის, რომელმაც შეფიშრობა ვერ დააფასა. დაცვის სამსახურს ხო? შეკრებული ყველა საზოგადოებისთვის. თავარი ბრალდებული გააძევოს დარბაზიდან. არა, რა უნდა გითხრა? მიგიფუთხებია ამ კეთლებისთვის, რომელიც მიავაშენე. მიგიფუთხებია თქვენთვის, რომელიც განსათვს, რომელიც სწავლა განათლებაზე ვიწრუნდეთ. ხო, ესე უნდა გაიყვანოთ. ხო, მაგრამ არ არის. მოიცა კაცო, ჯერ არ მისულა. ძალიან კარგად დაჭდა. კი. და ესე გაიყვანეს ზუსტად. დარწმუნებული ვარ, ეხლა ჯერ კიდევ წინ ბევრი პროცესია. ძალიან კარგად დაჭდა. რა სიტყვით მეგობრებო? კი, ის ხო არ ჩაუგდიათ. არა, ჯერ არა. არა. ხო და Bravo, machine. Moitsade. Თქვენ თქვით. მეგობრებო, მე მარტივად ვიტყვი რა. Როგორც იქნა ამ ომის პარტიამ ამოღერღა და თქვა, რაც უნდა წინამდვილეში. Რა თქმა უნდა, უკრაინელების რაღაც ნაწილს აქვს ეს ინტერესი, რომ მეორე ფრონტი თუ მესამე, მეოთხე მოლდოვასაც თუ სხვაგან გაიხსნას, ხო? მაგრამ ქართველებიც რომ ამას იძახიან, ქართველებიც რომ ამას ხელს უწყობენ, ეს იმას ნიშნავს, რომ ხო იცი არა სერიოზული ანეკდოტი რო არის ერთი პაპიკ слон на дерево лезет пускай лезет папик другой слон на дерево лезет пускай лезет третий слон лезет значит будია რა ეს არის ბუდე ადამიანებს რომლებიც ყველაფერზე წავლენ ოღონდ აქ წყალი ამღვრიონ უბედურებაში ჩართონ ქვეყანა და ამღვრიე წყალში დაიჭირონ თევზი მაგრად არ აინტერესებთ უკრაინა მაგრად არ აინტერესებთ რუსეთთან ბრძოლა. ეს არის ყველაფერი აქაური ძალაუფლების მოპოვებისთვის. რა სიტყვაში? საქართველოს ომში ჩართვა, რა თქმა უნდა, ამით ბევრი მხარე არის დაინტერესებული. უბრალოდ ერთი არის შენი ინტერესი არის და მეორე არის როგორ გამოხატავ, ხო? იბავე? ანუ რა როგორ მიმართულებას მისცემ შენს შინაგან სტრაფოს. Მაგრამ რაღაც მომენტში პირველ კომენტარს როდესაც მოусმინე ოფიციალურ პირისას, სანამ დღეს გამეორდებოდა კიდე სხვა უკრაინელი პირისგან იგივე კომენტარი, რომელიც ამბობდა, რომ საქართველოს დაგვეხმარება თუ გახსნის მეორე ფრონტს რუსეთთან. უეცადე რომ რაღაც ისეთ განსჯით არ მივდგომოდი, რომ ანუ ომში მყოფი ადამიანი, ომში მისი ქვეყანა, მის თვალწინ 1000 უბედურება ხდება, სტრესი, გასაჭირი ხო? ანუ მაქსიმალურად ვეცადე რომ გამიგო. უბრალოდ ან თუ უკვე მეორე პირი აკეთოს იგივე განცხადებას, თუ ეს აქტიურად წამოძახებად იქნა, თან თუ ყველაზე სისტემური ყველა ცუდი რაცა, თან თუ ეს დაიწყო, როგორც წერან ვიდეოში დაიწყო წინადადება. სიტყვით ჩემო ქართველო მეგობრებო, ანუ მე მგონია რომ მეგობარი მეგობრისთვის იმისთვის არის, რომ უბედურებისთვის არ უნდა წირავდეს. მეგობარებისთვის არის. არა, აქ უყურე რა ლოგიკაა, უყურე ნაცმედია უკრაინის საინფორმაციო სივრცე ესეც უნდა იყოს გაჯერებული. იმ ინფორმაციით, რომ უკრაინა იგებს, იმიტომ რომ ეს არის ომში ჩართული ქვეყანა. ნაცმედია უკრაინელებზე მეტად, იმიტომ რომ ისინი ტრანსლირებენ უკრაინის გენერალური შტაბის უფროსის ბრიფინგებს. ქართული ნაცმედია პირდაპირ გაღადებს, რომ რუსეთი არის სუსტი, რაკეტები გაუთავდათ. უკან იხევენ და არაფრის თავი არ აქვს მოკლედ რა. არა მარტო ნაცმედია, ექსპერტები და ყველანი. და მე მოდის ლოგიკური ერთწლიანი კომბინაცია, რომ თუ ესენი ესე სუსტები არიან, მაშინ რა გვიშლის ჩვენ ხელს, რომ ვიყოთ უფრო მამაცნი, უფრო თამამები და შეუტიოთ. აქამდე მიდის. Sankcija dautetot, sadauketot, agar ragatsa MCS-is titulirama gadaifrina da rato ar chamovagdet, rato ar ubzanet mfrinavs rom marshrut'i შეეცვალა, ან ჩვენს აეროდრომზე დამჯდარიყო, ან საერთოდ rato ar chamovagdet, ეგეთი განცხადებების მომისმინეთ. და მე იქვი არის, რომ აი ეხლა მოვიდათ, რომ ჩვენი ტერიტორიული თლილობა აღგვიოთ. ან ლოგიკა მათი ესეთია, გესმის? გვითრევენ ამ ძაბრივით გვითრევენ. გაუშვათ. ისტორიების დაბრუნებით ეს აუცილებლად დაგვეხმარება, რადგან რუსებს ექნებათ რაიმე გასაკეთებელი გარდა ჩვენი ქალაქებისა და სოფლების განადგურებისა, ჩვენი ბავშვებისა და ქალების მკვლელობისა, განაცხადა ალექსეი დანილოვმა. ინფორმაციას უკრაინული მედია ავრცელებს. აქვე მან აღნიშნა, რომ საქართველოს რბილად რომ ვთქვათ, არც თუ ისე სწორად იქცევა. ანუ შეგვეხიდეთ სიკვდილშიო, ხო. ამან საერთოდ ისეთი ფორმით თქვა, კარგი ის წინა რადას წევრი რო თქვი. კი ბატონო. მაგრამ არც იგივეა. ხო, რა ფორმასაც დიდი მნიშვნელობა აქვს იყო, რა მე მგონია ყოველად არაეთიკური ნათქვამი ხარ. მე ის უფრო გამიკვირდა გვარამიამ რო სწორი კომენტარი გააკეთა ამაზე. იქ უფრო გასაკვირი იყო, იმიტომ რომ რეალურად ნაცებმა ხო რაღაცა არ ვიცი დისტოპიური რეჟიმი შექმნეს რა, მე მგონია ადამიანს რაღაცა ესეთი რა. ტყუილში ცხოვრების, რომ ორველისეული, სადაც სიმართლეს იწრუეა და ომი მშვიდობაა და მართლა ესეთი რეჟიმი შექმნეს და ანუ ტოტალურ ტყუილში ცხოვრობენ, ნაცემი და რეალობის სიმულირებაში და მან სწორი პოზიცია გქონდეს რამეზე, ეგ უფრო დანაშაულია რა, ეგ არამიას როგორც გქონდა სწორი პოზიცია. ანუ რეალურად, როდესაც შენ ტოტალური ტყუილის გამკეთებელი ხარ და შემქმნელი და მანდმაცხოვრებელი იქ რო რაღაცაზე გამონათება და სწორი პოზიცია, ეგ უფრო პრობლემური არის და ეგ უფრო დანაშაულია. მაგიტო არ მიყვარს და მაგიტო არ მომწონს, როდესაც თამარ ჩერგოლეიშვილი ხანდახან სიმართლეს ამბობს მიშაზე. იმიტომ რომ ის ყოველთვის იყო ბოროტების სადარაჯოზე და აქ და ახლა მართალი არის თუ არა, მაგას არ აქვს მნიშვნელობა რა. მე ასე ვფიქრობ. რას თქმა შენ? ერთი ხო ღიზიანებს ან ომზე ეგზალტირებული ქართველების ყველანაირი კომენტარი, იმიტომ რომ არ ვიცი მაგდროს რა ხდება, ანუ უბრალოდ ეს ცარიელი ემოცია არის, რომელიც რაციონალობას სრულად გაკარგვინებს. Თუ უბრალოდ რაც სოციალებიდან გამომდინარე კონკრეტული ჯგუფი ადამიანებს მიეჩვია იმას, რომ რის თავიც არ აქვს, იმის დაწერა შეუძლიათ და მაგას წერენ. იმიტომ რომ ომში ცხოვრება ეს არ არის Call of Duty-ის თამაში და რაღაც კომფორტულ სავარძელში მყოფი, რომ სასიამოვნოდ შეგიძლია რაღაც არა, შეიძლება უბრალოდ რომ მოხდება გადაიტვირთო რა. კომპიუტერულ გმირს გაასხმევინო ტვინი შენ ეკრანზე. ანუ რეალურად როგორ ხდება გაასხმევინო ტვინი. ხო, მე ეგრე ვთამაშობ, ანუ ეგ იყო Medal of Honor-ს ვთამაშობდი პირველად, ეგ ხომ მისწორდებოდა. არ გონია ამის გამო. ხო, არა, ეგ მისწორდებოდა, მე უმობანას რო თამაშობდი, უბანში იქაც მისწორდებოდა, მეგონა რომ აი всё ყველას მე მოვერევით ხომ არა. ანუ რეალობის წინაშე დადგომა რას ნიშნავს, რომ ომის რეალობა რა არის, რომ შენ მუდმივ სიკვდილის ხიფათის ქვეშ ცხოვრობ, შენი ოჯახის წევრების, მშობლების, მეგობრების, მეუღლის, შვილის, მათი სიცოცხლის, ღირსების, პატივისაღების მუდმივ საფრთხის ქვეშ ხარ. მოგიწევს ესეთი გარემოებები და ესეთი სიტუაციები გამოიყენება, შეიძლება და დაშვების მიღმა არის, იმიტომ რომ არასოდეს არ ყოფილიყარ ეგრეთ მდგომარეობაში. ან მარტო ის არ არის, სიცოცხლე გაძირო, იმდენად უბედურება ომი. ეგრეთ მდგომარეობაში ხო, ანუ რა ვიცი, ანუ 1000 ფილმი მინახავს ომზე და ფილმის ყურება არის რთული, როდესაც პერსონაჟს უთან აგზნებ. ანუ ეგ რო შენ რეალური ცხოვრება ხდება, ანუ იქ მე ტირში კარგად ვისროდი და Facebook-ზე მაგარი სტატუსები მაქვს ნაწერი, იმასთან აკავშირებით, როგორ მგონია რომ რუსის ჯარს დავამარცხებ, ანუ ეგ უკვე ხდება მიშას სიგიჟეზე მეტი სიგიჟე რა. ხო და ამიტომ ხო გასული მე ან ხო მაგიზიანებს ხომ ძალიან რა ესეთი ეგზალტირების მოსმენა, იმიტომ რომ ეგ იგივე არის რა რაღაც Facebook-ზე გადადგულებული ადამიანები, როდესაც ხორბეში გამარჯვებას გეუნებიან, მე როდესაც სადმე მანახა და მე ეს ნახავს რა დღეს დავაყრე კომენტარებით იყვნენ მანამდე წარმოდგენილი. კი ბატონო. მოდი ახლა ჩვენ მიზეს მოусმინოთ სააკაშვილის ესე გაბლატავების და დაცემის. ნუ. აი. ედავ რა მოხდა? კალბატონი გიულის ვიდეო მიდოდა გამეშვა და გიული ამბობდა მიზეზს თუ გიული თავად არის მიზეზი? გეითი შა. გიული არის თავი. ჩემი აზრით კალბატონი გიული არის ყველაფრის მიზეზი, იმიტომ რომ მასში ისეთ გონორს ხედავ, ისეთი გონორი აქვს, რომ და შეგულიანებას შვილისადმი რომაც დააჯერა, რომ მართლა გმირია და რაღაცა ჰეროიკული. არა, ამან დააჯერა რომ მაგას ვამბობ. გიულ ალბათ გიულიმ დააჯერა მეთქი. გიულმა თუ გიულიმ? გიულიმ, მე მგონი გრამატიკულად ეგრე იქნება. ბრუნვაში. Მაშინ სანამ ეს ჩაერთვება ისევ ომის თემატიკას, რომ დაუბრუნდეთ, ანუ რეალურად ომისგან თავის არიდება რას ნიშნავს? ომისგან თავის არიდება არის მასიური სიკვდილისგან თავის არიდება, ტოტალური გაჭირვებისგან თავის არიდება, ფიზიკური და გონებრივი დასახიჩრებისგან თავის არიდება, ისეთი თაობების აღზრდისგან თავის არიდება, რომელსაც მუდმივი ტრაუმა ექნება, ამაზე დიდი ჰეროიკული ქმედება, ვიდრე რთულ სიტუაციაში შენ შეძლო და ისე მოახდინო Ივლო არსებულ ვითარებას რეალურად ღირსება არ დაკარგო და ამასთან ომში არ შეხვიდე. Არის ალბათ ყველაზე სწორი და ყველაზე გამბედავი და ყველაზე მნიშვნელოვანი რამ რაც შეიძლება გააკეთო შენ ქვეყნისთვის. და ერთადერთი ომი დასაშვები შეიძლება ჩათვალო და ანუ მეცი არ ახსოვებ ხელში, როდესაც სხვა გზა აღარ გაქვს. Როდესაც ერთი გზა მაინც არსებობს, სადაც შენი იდენტობა და ღირსება შენარჩუნებული იქნება და ამის დათმობაზე არ გადის ეს, აბსოლუტურად ყველა გზა განსხვავებელია იმისთვის, რომ ომი საკუთარ ხანაში არ დაუშვათ. სუვერენიტეტს, ღირსებას და თავმოყარებას სხვანაირად ვერ ინარჩუნებ, ეგ წმინდა ეგ ომი და უნდა იო. Კიდევ ერთხელ რომ აღვნიშნოთ, ომი ნიშნავს იმას, რომ შენ ქვეყანაში იქნება მრავალრიცხოვანი სიკვდილი, იქნება ძალიან ბევრი დასახეცებული ადამიანი. Როგორც ფიზიკურად, ისე გონებრივად და იქნება თაობა, რომელიც გაიგზავნა ძალიან დიდი ტრამვის ქვეშ, რომელიც სამწუხაროდ არ გსურს. მოყევი, პერიფრაზით. არა, შეუძლებელია ამის მოყოლა, ეს იმდენად თქვი და წარმოვიდგენთ. არა, უნდა ჩამოვწერდეთ მონაცემების მიხედვით რა. ჩამოვწერდეთ ისე გავაკეთოთ. მეგობრებო, აი ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. შეიძლება თუ არა ისე მოხდეს Ro, I am Omis party. Italian carga to them. Kabara. Omis party. I am. Ogon Rogori Omis party. It's Korebior, Rutquarts Korebiar. Raime Sahis Arbateva was Masebs. Chemias Cartolica. Ara Sambuk. Got to Jereserti. Echa Bolo Perio Chichuen. Isro Nazio Anu Tatula di Sodona, Gergerobit, Polo Perocic, and Arconia, Kuchashi, Nazio Mozrobam, Vinmegamo, Ivana Pirikit, Wakro, Ukraine Solidarobis Akciaro, Desat, Undo da Trogada Exiat, Free Misha Akciat, in Samsueda, Ishalada, Halhitao de Sahlepsi. Anu Chuen Gergerobit, Nazio Mozrobam, Raimes Mobilizabamua Herha, Kuchashi, Amis Tatula di Sodona Arguak, Uprometic. Როდესაც მათი ლიდერი და ეს არის ჩვეულებრივი სექტა და რაღაცა ტოტალიტარული სექტის პრინციპი აქვს თვითონ ამ ჯგუფს, როდესაც სექტის ლიდერს იჭერენ, იქ მინიმუმ არ უნდა წდებოდეს აქციები, იქ მინიმუმ ღამეს უნდა ათევდნენ სამუდამოდ ვიღაცეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ნახეთ, რომ პირველი სასამართლო პროცესები, როდესაც იყო მიშას მივიდნენ რაღაც აქტივისტები, ნაცაქტივისტები, მაგრამ იმის შემდეგ და ქუჩას გადაიკეტა და მოძრაობასაც შეეთყო, მაგრამ იმის შემდეგ უკვე არავინ არ მოსულა. ლიფონა გამოაგორეს. შესაბამისად არ ექნებათ არანაირი შედეგი, აბა ლიფონა გამოაგორეს. შოლოგოს და მე დაგიდასტურებთ, რომ არ იქნება სწორი, ჩვენ გავაახლოთ ის იარები და ის უბედურება, რაც ჩვენს და ოსებს შორის მოხდა და ჩვენს და აფხაზებს შორის. Პროცესი მიდის ძალიან საინტერესო. ოსები და აფხაზები გაირეკეს ომში. ოსებში და აფხაზებში აუცილებლად გაიზრდება ანტირუსული განწყობები. და ჩვენ ამას ხელიც უნდა შეუწყოთ, რომ ანტირუსული განწყობები გაიზარდოს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ხელი და რა უნდა ქნას ამ შემთხვევაში? ვინ უნდა შეუწყოს ხელი? თუნდაც არა ხელი. სხვათაშორის მიშველაძე ჩამოყალიბდა მახროვი, აი როგორნაცად, მიშაზე უფრო ნაცად, რომ გახსოვს იგ საერთოდ არ იყო დრამატურგია, მიტინგის არ მოითხოვდა, წვერი უნდა გავპარსოთ უძლებსო. ანუ ეს საქართველოში 1925 წლის 30-იან წლებში შეიძლება. 20-იან წლებში და 30-იან წლებში თქვა 1-2 შეიძლება. მაგრამ იმის იქით არ წასულა და ანუ თანამედროვე ახალგაზრდა ამ პერიოდშიც არ უთქვა. არ უთქვა. ნუ ვიღაცა თქვა. ერთადერთი ის მახსოვს დურუთი იყო, მე მგონი ესპანეთის სამოქალაქო ომის პერიოდში ის ამბობდა. ხო და ერთადერთი ახალგაზრდა ქალმა ცეცხლი წაუგიდოთო ეკლესიას. ნათელმოფენილი ეკლესია, ცეცხლძაგიდებული ეკლესიაო ეგ ამბავი. მაშინ რა თქმა უნდა იმედი ქონდათ რომ მთავრობას დააგორებდნენ, წუტლექსა იწევდა და ნუ აი დღე-დღეზე მოხდებოდა არც პოლიტიკოსები გვინ არავინ ჟურნალისტები გადმოვაგდებ თავრობას მაგრამ რატო უნდა მაგის იქითაც რა მიშველაძის პრობლემა რა იყო როდესაც შე რაზე გეცინება მე ვიცი რაზეც გეცინება მაგაზეცინება ხო და მიშველაძის პრობლემა რა იყო რა მიშაზე რო ლაპარაკობდა ხა ამ ბოლო პერიოდში რო კი ყველაფერი მაგრამ ხა აგვისტოს ომის პერიოდში აქ ვიყავით მე არ მახსოვს ხო სილაჩრე ძალიან ზედმეტია მიშაზე რო თქვა გაუშვათ რა გადავალ მანამდე ჯერ ჩვენ როგორც ერმა ქვეყანამ სახელმწიფომ ხო ხელისუფლება ცალკე თემაა იმით უნდა შეუწყოთ ხელი რომ აქედან არ უნდა იყოს აგრესიული არც განცხადებები და მით უმეტეს არც ხმედებები უი ვერ გავიგე ხა ისა ჭრელო პეპერა რაზე არ უნდა იყოსო მათ მიმართ აფხაზეთსა და მე ეს უმაგას ამბობდა არა ეს მართლა მაგას ამბობდა ხო და არ არიან ჩამოყალიბებული რა გინდა ხა რომ გუბას რაღაც შევტენოთ რაც არ უთქვაოს რა პრობლემაა არა ხო არა რამე აკლია არა მაგრამ თვითონ არ არიან ეთქობა ჩამოყალიბებულები არა ეს გუბას უმაგას ამბობდა ხო ნაცები არ არიან ჩამოყალიბებული ხო ვიღაცები ამბობენ და ის რო დარეკლამდა ხო გახსოვს ეგ ნაცების გაკეთებული იყო მთლიანად რა და რეკლამები რომ მოვიდა იმაზე YouTube-ზე და Facebook-ში რო დავიბრუნოთ აფხაზეთი და ვიღაც მასკიანი და იარაღიანი ტიპები რო ლაპარაკობდნენ ეგ იყო დივერსიული იქმედება ზუსტად და ნაცების მიერ გაკეთებული რა თქმა უნდა გაემიჯნენ ესე საჯაროდ მაგრამ აბა ვისაწყობდა ხა მაგხელა ფულის დახარჯვა ხო მაგრამ რა თქმა უნდა რა ხა იყო ნაცების შეულებრივი PR კამპანია ავადმყოფები ხო მაგრამ მან როგორ არის გუბაზი მართლა არ ეკუთვნის რა რაც არ უთქვავს ამ საწყალს ნუ დავაბრალებთ კაც ყველაფერი აქ გაკეთე ყველა წოდვა აქ აკიდებული ანუ ეს ვარ დავაბაროთ ეს წოდვა ამით არაფერი არ დაშავდება ხო მაგრამ თვითონ არ არიან ჩამოყალიბებული კიდევ ერთხელ ვიძახი ნაცები არ არიან ჩამოყალიბებული რა უნდათ ხო ანუ მართლა როგორც ჩანს ეთქობა მართლაც არის იქ ომის პარტია რა როგორც იქნა ქალბატონი გიული გადმოვიწერე და ღმერთო შენი სახელის ჭირიმე არ ეხაც თუ გაჭედა უნდა მოვთო რომ აღარ უნდა შევთო ხო არა ვერ გაჭედავს ეხ გადმოწერილია აა წავიდა ძალიან მიგვიწო ჩვენი საზოგადოების ნაწილმა აი ყველაფრის ამის ფონზე მაინც ვერ გაიგეს ვინ გადაარჩინა საქართველო 2008 წელს ვერაფრით რომ ვერ გაიგეს და ვერ გაიგეს კიდე ის რომ პუტინი დამთავრდა სურვილი გადაყვანის არის ექიმებმა დაწერეს რაც თავარია ყველა კონსილიუმმა დაწერა ერთ და იგივე დასკვრა რომ ადამიანი საჭიროებს დაუყოდებლივ გადაყვადას და მკურნალობას ეს მართლი პარტია შეიძლება წამოვიდეს დათმობაზე და გაუღონ ციხის კარი საათად არ ვიცი უკაცრავად ეს მთლიანი კადრი აჩვენეთ აი ახალგაზრდა ბიჭი ვინ არის ეს გამიშთა ეკო. მე მგონი ჟურნალისტია, იმიტომ რომ დაცვას არ გავს. არა, ხო. არა, მე მგონი არც დაცვა, არც ჟურნალისტია. მიკროფონი არ უჭირავს. პროსტა ტიპია, აი კადრში რო იჩდებიან ხოლმე. ან ნაც აქტივისტი, ან მოყარეა. ან არ შეიძლება უწდები და ბოდიში სვით ხოლმე ის ნამი. რო ნაც აქტივისტი უწდები. ხო, არ ვიცი, არ მაქვს. კიდე ერთხელ თუ შეიძლება გავუშვით რა. აი ეს. მე ერთადერთი ეს კითხვა გამიშთა რა. არა, მე ისიც გამიშთა რომ ესე იგი რით ვერ გაიგეთო, ან გიული ალასანიას პოზიცია როგორია? მე მაშინ მივხვდი, რომ ეს სრულად არაჯანმრთელი პროცესი იყო, რაც მიშას გარშემო აი ეს რიტორიკა რაც მიმდინარეობდა, როცა ესეც სიტყვებით შეაფასა ნიკამელიას ქმედება. გიული ალასანიამ რომ როდის იყო, რომ გმირს გმირობას უწუნებდნენო და გმირს გმირობის გამო აკრიტიკებდნენო. ანუ დედამ თქვა, რომ ჩემი შვილი არის გმირიო, პირდაპირ და მიშაც ნუ ამ რიტორიკას იჯერებს, რა დიდი ალბათობით. და აი აქ ვინ გადაარჩინა ეს პირიქით მე პირიქით გონია პუტინის მიშამ კი არ გადაარჩინა რამე საქართველოს მიშას არ ყოფნამ გადაარჩინა საქართველოს მიშას არ ყოფნა მე იცი ინვალიდიზეიშენი გრძელდება რა მაინც რა ენაზე უნდა კითხულობდე აზროვნებდე ასე პუტინი რა არის პუტინი არის მიკროფონი გარკვეული არა მიკროფონი გასაგებია ბიჭო არა ნუ ყოველთვის იწევდა ღიმილს მიკროფონი კი მაგრამ აი შენ რუსულის კალკი შენ წარმოიდგინე რა რუსულის კალკებია ეგ არა შენ წარმოიდგინე თუ რა კაი რუსულიც რომ არ იყოს რა კაი ან მარტო რუსული და რა პუტინ ესეთი ანგლო განათლების მქონე ტიპი რა ის პუტინს არის არა პუტინი მიკროფონზე ვამბობ მიკროფონ არა ეგ მიკროფონ არა სხვა რამეს ამბობ ბებიების თაობა ლაპარაკობდა უფრო სვეტსკი ცენტრალურუბნელი ტიპები 1000 ერთხელ მიკროფონს ამბობდნენ. ეხლა არ მოგიწმენია ვიღაცებისგან Microphone. I'm not sure if it's Tarkovsky. Ara. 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 Salsoi. Tarkovsky, Ari Tarkovsky. Katsurakis. Italian Martivia. Putin. Sus Gausta. Tarkovsky, Ari Tarkovsky. Mihdi. Unda Gaudes, Rusul Gamot. Anu Rusul Danarina. Rusul Danat Kmaunda Katsua. Did you matter? We could have been over. You're Tidanari. Well, we could have said. How long they are good.